Kutaisi საქალაქო სასამართლო მსჯავრდებულ ლევან კორტავას გარდაცვალების საქმეზე წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა რეგუტის სასჯელ აღსრულების თანამშრომლებს. Მათ რამდენიმე მუხლით ავთბრალი წაყენებული გუშინ სასამართლომ იგივე საქმეზე კიდევ ორ პირს შეუფარდა წინასწარი პატიმრობა. Გამოძიების მიხედვით პატიმრის გარდაცვალება ცემის შედეგად მიღებულმა დაზიანებებმა გამოიწვია, თუმცა პირველადი ვერსიით კორტავა კიბიდან დაგორდა. 24 წლის მსჯავრდებული ქუთაისის ინტერვენციულ ცენტრში ორი თვის წინ გარდაიცვალა, თორმეტე ხურცი ძიაშუქებს პროცესს, მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ თორმეტე დისმენტ. Kutaisi საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და გეგუთის კოლონიის თანამშრომლებს თენგიზ ნასარაიას, გიგა კოხოძესა და ალეკო ბაბუნაშვილს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ, მათი ადვოკატების თქმით კი ბრალდება უსაფუძვლოა და სასამართლო გადაწყვეტილებას ისინი აუცილებლად გააცაჩივრებენ. აქვე ცნობილი ხდება, რომ რამდენიმე დღეში ბრალს წაუყენებენ გეგუთის კოლონიის კიდევ რამდენიმე პატიმარს. პროკურატურის ინფორმაციით სწორედ ისინიც იღებდნენ მონაწილეობას ლევან კორტავას ცემაში, რამაც შემდეგ უკვე კორტავას სიკვდილი გარდაცვალება გამოიწვია, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ გამოძიების მიმდინარეობის პროცესში ბრალი გეგუთის კოლონიის კიდევ სხვა თანამშრომლებსაც წაუყენონ. Განჩინება არ გამოდანილი ახვედეგონიზების შეფარდების თაობაზე, შეეფარდა სამივე ბრალდებულს, მათ შორის ზემდაცვის ხუფსაც წინასწარი პატიმორთვიანი პატიმრობა. ბუნებრივია უკანონმდებლობა და გავასაჩივრებთ. Прокуратурис მიერ შეტანილი იქნა შუამდგომლობა ლევან კორტავას ხეულის დაზიანების შედეგად გარდაცვალების ფაქტზე ბრალდებულების გიგა კოხოძის, ალექსანდრე ბაბუნაშვილის და თენგიზ ნასარაიას მიმართ ახვედგონიზების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე, რომელიც განიხილა ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ და ჩვენს მიერ დაყენებული შუამდგომლობა იმ მტკიცებულებებისა და იმ მოტივირებული საფუძვლის მიხედვით დააკმაყოფილა და სამივე ბრალდებულს შეუფარდა წინასწარი პატიმრობა. Უკვე ჩვენს ხელთ არსებული მტკიცებულებებით საკმაო საფუძველი გვაქვს იმისი, რომ დანარჩენმა მსჯავრდებულებმა, რომლებიც მონაწილეობას ღებულობდნენ ლევან კორტავას ცემაში და მერე ცემის შედეგად მის გარდაცვალებაში, წარსდგეს მართსაჯულების წინაშე და წარედგინოთ მათ ბრალდებები შესაბამისი კვალიფიკაცია. ამ ეტაპზე არის საუბარი 6 პირზე. Tegis Nasarayas, brali 379 prima mukhlis, mesame natsqilit aqs taqnebuli, rats gasakutrebit mzime danashaul gasakutrebit mzime kategoriis sakmeze, tkitsebulebebis falsifikatsias gulisqobs da 4-dan 7 tselamde tavosuflebis akhveta situalistsinebs, rats shekheba Aleko Babunashvilsa da Giga Kokhodzes mat gamodzieba samsakhurebrev gulgrilobashi adanashaulebs da bralis tamtkitsebis shemtkhovashi mat 6 tvidan 3 tselamde tavosuflebis akhveta emukrebat, gushi Kutaisis sakhalako sasam მართლა კიდევ ორ პირს, გიორგი შემაზაშვილსა და ილია შანშაშვილს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. გამოძიებამ კი ლევან კორტავას გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით ბრალი 5 პირს წაუყენა, მათგან 4 გეგუთის კოლონიის თანამშრომელია, ერთი კი ამავე კოლონიაში მყოფი პატიმარი გიორგი შემაზაშვილი.